მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო და რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის, რამდენად მისაღები ხართ სამყაროსთვის. თქვენი აზრებით, თქვენი ქმედებებით, როგორ გიდგათ სამყარო გვერდით და რჩება ტაროსგან. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და შეიძლება თქვენ გამოგადგეთ. თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო, მიმდინარეობს ტაროს არხზე საჯარო გაშლა. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი ინფორმაციები, ასეთი საჯარო გაშლები. ესე იგი, ვსაუბრობ ასეთ თემაზე: რამდენად მისაღები ხართ თქვენ სამყაროსთვის, თქვენი აზრებით და თქვენი ქმედებებით. რჩევა ტაროსგან, რას გირჩევთ ტარო, რას გირჩევთ სამყარო, როგორ უნდა მოიქცეთ, რა უნდა შეცვალოთ, ხო? რა უნდა შეცვალოთ? ნახოთ აბა, რამდენად სწორი გზით მიდიხართ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რამდენად მისაღები ხართ სამყაროსთვის, თქვენი აზრებით და ქმედებებით. რჩევა ტაროსგან. პირველი შეკითხვა, ესე იგი, სქემის მიხედვით გაიშლება, ამ სქემაზე იქნება 6 შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ესეთი: გზა, რომელსაც გადიხართ, როგორია ეს გზა თქვენთან მიმართებაში? როგორია ეს გზა თქვენთან მიმართებაში? გზა, რომელსაც თქვენ გადიხართ. პირველი. მეორე: რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ ეს გზა, თუ არაფერ შეცვლით? ნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს გზა, თუ არაფერ შეცვლით. მესამე: რისი შეცვლა იქნება საჭირო? ნახოთ, რისი შეცვლა იქნება საჭირო. მეოთხე: რას მოგიტანთ ცვლილებები? რას მოგიტანთ ცვლილებები? მეოთხე. მეხუთე: რამდენად მისაღები ხართ სამყაროსთვის? რამდენად მისაღები ხართ სამყაროსთვის? მეხუთე და მეექვსეც. მეექვსე: თქვენი აზრები და ქმედებები. თქვენი აზრები და ქმედებები. აი ესე. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი: გზა, რომელსაც გადიხართ, როგორია ეს გზა თქვენთან მიმართებაში? გზა, რომელსაც თქვენ გადიხართ. ეს გზა, აქ ჩანს ესეთი რაღაცა, რომ იყო სიხარული, იყო გადამეტებული სიხარული და კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რომ სამყარო მოგვიწოდებს, რომ დავიცვათ ოქროს შუალედი და არ გადავამეტოთ ეს არც სიხარულში და არც დარდში. ჩანს რაღაც გადამეტება, აი აქ ზედმეტი ზეიმი, სულიერი ზეიმი, რასაც მოყვა თქვენი, ასე ვთქვათ, მოწყენილობა, ჩაფიქრება, სტაგნაცია. ესე იგი, მოდით აი ასე ვთქვათ, ისევ ვიმეორებ: ჰქონდათ პერიოდი ცხოვრებაში თქვენ, აი რაღაც სულ ახლო წარსულში, რომ ჰქონდათ დიდი სიხარული,
გადაამეტეთ ამ სიხარულს, რასაც მოყვა შემდეგ სტაგნაცია. აი აქ სტაგნაცია და მოგიწიათ თქვენ წარსულში ჩარჩენა. დღეს თქვენ ხართ წარსულში ჩარჩენილი. პირველი, როგორია ეს გზა თქვენთან მიმართებაში? ნახოთ, როგორია ეს გზა თქვენთან მიმართებაში. ეხლა თქვენ ხართ მარტო და დაფიქრებული, რომ გენატრებათ კიდევ ის პერიოდი, მაგრამ სამწუხაროდ ის არის წარსული და დაგშენიათ ის, რომ მომავალზე იზრუნოთ და ახალი ნაბიჯები გადადგათ, უფრო გონივრული, რაც არ მოგიტანთ აი ასეთ კრახს. ფაქტიურად თქვენ განიცადეთ კრახი დიდი წარმატების ფონზე. გადაჭარბებული სიხარულის გამო, გადაჭარბებული სიხარულის გამო. სამყარო ასეთნაირად მუშაობს, როცა ძალიან უხარი ადამიანს, შემდეგ ის გადაისვრის ხოლმე ცოტა ისე მოწყენილობისკენ. ეს ხო აღიხსენით მე თქვენ ეს ერთხელ სქემა. პლუსი და მინუსი, ხო? პოზიტიური და ნეგატიური ენერგიები, როცა ძალიან გვიხარია, აი ხო გაგიგიათ, ჩვენ ძველი ხალხი ამბობდნენ ხოლმე, რომ როცა ძალიან გვიხარია, ვაიმე კი არაფერი მეწყინოსო. ხო გაგიგიათ ესეთი რაღაც. აი ეს არის ზუსტად. უბრალოდ აი აქ ჩანს თქვენი ძალიან დიდი სიხარული და დიდი წყენა, რომელიც მოყვა თქვენს დიდ სიხარულს. ეხლა თქვენ ხართ მარტო. ყოველ შემთხვევაში მარტო გრძნობთ თავს, მოწყენილობაში გრძნობთ თავს და გენატრებათ ის მდგომარეობა, ისევ ის წარმატებული მდგომარეობა. Ну, რაღაცა პატარა იმედები არის. გაქვთ იმედი კიდევ, რომ ну, რაღაც იმდენი თუ არა, იმდენი წარმატება თუ არა, რაღაცა ნაწილობრივ მაინც რომ დაიბრუნოთ. ნახოთ შემდეგ რა მოხდება. მეორე, რას მოგიტანთ ეს გზა თუ არაფერ შეცვლით? რას მოგიტანთ ეს გზა? ეს გზა მოგიტანთ სრული სტაგნაცია თუ არაფერს არ შეცვლით? ესე იგი, თუ არაფერს არ შეცვლით. თუ არაფერს არ შეცვლით, მე გეტყვით, რომ შანსს გაუშვებთ ხელიდან. კიდევ უფრო დიდი ბედნიერების შანსს გაუშვებთ ხელიდან. თუ არაფერს არ მოიმოქმედებთ. მესამე, რისი შეცვლა იქნება საჭირო? რისი შეცვლა იქნება საჭირო? ჯერ პირველ რიგში უნდა განთავისუფლდეთ აი ამ დაგუბებული დარდისგან, ამ დაგუბებული ფიქრებისგან, გესმით? უნდა განთავისუფლდეთ აუცილებლად, უნდა გაუშვათ. აი უნდა კარგად გადააფასოთ ეს ყველაფერი, თქვენი წარსული, ნაბიჯები, თქვენი ქმედებები და გაუშვათ წარსულში. ეს იყო მე რამდენი მესამე. მეოთხე, რას მოგიტანთ ცვლილებები? რას მოგიტანთ ცვლილებები? ცვლილებები მოგიტანთ ბედნიერებას. რაც არის თქვენი გასაკეთებელი, ვერავინ ვერ გააკეთებს. ეს თქვენ უნდა გააკეთოთ. ბედნიერება მოდის თქვენკენ. ოღონდაც აუცილებლად უნდა გადადგათ ნაბიჯები, გონივრული ნაბიჯები. დაასრულოთ ეს თქვენი მარტოობა. და აი ნახეთ, აი ეს ენერგია თქვენში რაც არის ჩაგუბებული, აი ეს უნდა გამოამჟღავნოთ, გამოავლინოთ და მიმართეთ პოზიტიურად. ერთი პერიოდი ნამდვილად დამთავრდა თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი პერიოდი. ამ ძველსა და ახალ პერიოდს შორის, ну, ჩათვალეთ, რომ ეს არის ცოტა ისეთი უმოქმედო დრო, უმოქმედო პერიოდი, რომელსაც თქვენ გადიხართ ახლა და ეს ალბათ საჭიროც არის. ალბათ კი არა საჭიროა, რომ თქვენ დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე, რა გაიარეთ და როგორ უნდა გაიაროთ შემდეგ გზა. ეს აუცილებელი იყო თქვენთვის, რაც მოხდა. შემდეგ ეს მეოთხე, მეხუთე, რამდენად მისაღები ხართ სამყაროსთვის? აი საინტერესოა. სამყაროსთვის ხართ ძალიან მისაღები, იმიტომ რომ თქვენ ხართ სუფთასულის ადამიანი. თქვენი მოტყუება ძალიან ადვილია ვერაგი ადამიანების მხრიდან. ძალიან ადვილი. თქვენ ხართ სუფთასულის ადამიანი და სწორედ აი ეს განსაცდელი, რაც თქვენ შეგხვდათ, ხო? ეს იყო სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომელიც თქვენ ვერ ჩააბარეთ, მაგრამ სამაგეროთ ხო დაგანახათ რაღაცა. ხო ისწავლეთ რაღაც ამ გაკვეთილიდან. აი ზუსტად ამიტომ იყო ეს გაკვეთილი თქვენთვის.
რომ უფრო გონივრული გონიერი გამხდარიყავით, უფრო ჭკვიანი გამხდარიყავით, უფრო დაბრძენებულიყავით და ცხოვრება რომ არც ისეთი ადვილი და მარტივი არ არის, თქვენ რო გეკონათ. ეხლა კი ხვდებით ხო, რატო მოხდა ეს გაკვეთილი თქვენ ცხოვრებაში? აი ამიტომ. თქვენ ხართ სუფთა სულის ადამიანი მეხუთე და ხართ ძალიან მისაღები. სამყარო გამზადებთ. იცით რა არის სამყარო გამზადებთ, მოდით ნახოთ. დიდი ნახტომისთვის, დიდი სულიერი ნახტომისთვის. თქვენ დიდი ნაბიჯი, გრძელი ნაბიჯი უნდა გადადგათ მენტალური განვითარების გზაზე. აი ამისთვის გამზადებთ. ეხლა მე ვიცი თქვენ გაიფიქრეთ, რაც მინდა ეს მენტალური რა თავში ვიხლი, თუ ცხოვრება დამენგრევა თავზე, ხო? ხო ესეა. ფიქრეთ. იცით რა არის? ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ყოველი ნაბიჯი არის ჩვენი სწორი ნაბიჯები, რომელიც იმართება აი გონებიდან, ტვინიდან იმართება ჩვენი ნაბიჯები. თუ ჩვენ ეს სასარგებლო გამოცდები ვერ ჩავაბარეთ და ეს განსაცდელები არ გადავიტანეთ და გადავიარეთ, შეძუბიანეთ რა თქმა უნდა. ჩვენი ახლობლები იყვნენ კარგად ჯამთელად და დანარჩენს ყველაფერს გადავაგორებთ, ოღონდაც ჯამთელობა იყოს. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, ესეც ხო გაგიგიათ. ამიტომ მიიღეთ რა ეს განსაცდელები, ეს ცხოვრებისეული განსაცდელები თქვენი სულიერი განვითარებისთვის. მეექვსე, თქვენი აზრები და ქმედებები. ნახოთ როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს თქვენი აზრები და ქმედებები. თქვენში ახლა არის ჩახშობილი ძალიან დიდი მუხტი, რომ თქვენ გინდათ თავისუფლება, რომ თქვენ გინდათ რომ აი ბედნიერება გწურიათ, თავისუფლება გწურიათ. თქვენი აზრები სწორედ აქეთ მიდის, მაგრამ ეს არ გაქვთ, ეს აი ეს თავისუფლება, აი ეს ბედნიერება, იმიტომ რომ შანსი გაუშვით ხელიდან, გესმით? შანსი გქონდათ, მაგრამ გონივრულად ვერ გამოიყენეთ. ეხლა იმიტომ გადიხართ თქვენ აი ამ ძალიან დეპრესიულ პერიოდში, თქვენ უნდა დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე, რაც თქვენ გაუშვით ხელიდან. დაფიქრდით ამ ყველაფერზე, გაიაზრეთ, გადააფასეთ, რაში დაუშვით შეცდომა. თქვენ ისევ გელოდებათ ბედნიერება, ოღონდაც ისეთი მუხტით არა, როგორიც ადრე იყო, მაგრამ გელოდებათ. უნდა გადაადგათ ჭკვიანური ნაბიჯები, ამას ითხოვს სამყარო თქვენგან. და მოდით ეხლა ვნახოთ სამი არკანი რას გეტყვით. აი აქ ჩანს თქვენი ფიზიკური და სულიერი ცვლილებების პერიოდი, რომელსაც გადიხართ თქვენ ეხლა. სამი არკანი რას გეუბნებათ ნახოთ. წინა სიცოცხლეები ამოვიდა. წინა სიცოცხლეები, ანუ გარდაცვლილთა სულები, რომლებიც თქვენზე ზრუნავენ აი ამ სხვა განზომილებიდან, თქვენთვის ლოცულობენ და მოდით თქვენც უნდა დაივიწყებთ მათ. სანთელი დაუნთეთ ხოლმე შაბათ დღეს. შაბათი დღე არის მიცვალებულთა ხსენების დღე. მოიხსენიეთ მათი სულები, დაანთეთ სანთლები. ისინი თქვენთვის ზრუნავენ, თქვენთვის ლოცულობენ იქ ზეცაში. და თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, რომ წარსულზე ფიქრობთ. და რას ფიქრობთ, იცით? რა იქნებოდა რო ასე ყოფილიყო? რა იქნებოდა რო ისე ყოფილიყო? რა იქნებოდა რო ეს რომ არ მომხდარიყო? და აი ამაში გადის დრო. ნუ გაიყვანთ აი ასეთ ფუჭ ფიქრებში დროს. იმოქმედეთ, მოქმედება არის თქვენი გადამრჩენი. აი ამოვიდა კიდევაც. გააგრძელეთ მოგზაურობა. გააგრძელეთ მოგზაურობა. მოგზაურობა ჯობია უმოქმედობას. მოგზაურობა ჯობია. თქვენი მიზნების მიღწევა ჩანს. აი ცხოვრების გზა, რომელიც აქ გამოსდა, თქვენ ხართ აი აქ პატარაზე რო ხატია, ნახეთ? აი აქ პაწაწინა. პატარა მოგზაური. ცხოვრებაში მოგზაური ერთი ადამიანი ამ დიდ პლანეტაზე, ამ დიდ სამყაროში. თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც
მიდის ნელ-ნელა აი ამ თავისი მიზნის მისაღწევად. ეს არის დაბრკოლებები, ბარიერები, ცხოვრებისეული ბარიერები, რომელსაც ჩვენ გავდივართ. და თქვენც, რა თქმა უნდა, თქვენც გავლილი გაქვთ და სადღაც აი აქ იმყოფებით. აი აქ, აქ იმყოფებით. რაღაცა მნიშვნელოვანი ბარიერი გადალახეთ, კი ბატონო, ერთი, ორი ბარიერი გადალახული, კი. კიდევ არის დარჩენილი, უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი და თქვენ მიაღწევთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. ეს არის მოგზაურობა თქვენი ცხოვრების გზაზე. და თქვენ გელოდებათ, რაღაცა კიდევ პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, რომ იგრძნობთ თავს ბედნიერად. ეს გარდაუვალია, აი აქ ჩანს ეს და ესეც. აი ნახეთ. სამყარო წავა კომპრომისზე თქვენთან მიმართებაში, რომ თქვენ დაგითმობთ, იმიტომ რომ თქვენ ბოლო განსაცდელი ძალიან დაბალ ქულებზე ჩააბარეთ. სამყარო გითმობთ თქვენ ამ ეტაპზე და ისევ გაძლევთ შანსს, ბედნიერების შანსს, მაგრამ კიდევ გეუნებით, ისეთი მუხტით არ იქნება ეს შანსი და ეს ბედნიერება, როგორიც გაიარეთ თქვენ. ანუ რა გამოცდილებაც მიიღეთ, აი ეს გამოცდილება თქვენ გამოგადგებათ ეს ყველაფერი მომავალში. აი ესეთი იყო ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რამდენად მისაღები ხართ სამყაროსთვის, თქვენი აზრებით, თქვენი ქმედებებით. რჩევა ტაროსგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ძენ ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არხისთვის, ტაროსთვის და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ, რომ დღეში ორჯერ, დღეში სამჯერ, ყოველ დღე გავშალოთ თქვენთვის საჯაროდ აი ესეთი ტაროები, ორაკულები სხვადასხვანაირი და გესაუბროთ სხვადასხვა თემებზე, მოგაწოდოთ ინფორმაცია, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როცა გეცოდინებათ რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ეს უკვე ბევრს ნიშნავს, ხო, თქვენ უკვე მართლა გაფრთხილებული იქნებით, რომ დაუშვათ ამას რო გააკეთებთ, შეიძლება ეს მოხდეს და თქვენ აღარ გააკეთებთ ამას. ეს მიით. ანდა მაგათად ევროპაში ვინც აპირებს ასვლას, ტაროდან მიიღებთ მაგათად პასუხს, რომ არ უნდა წახვიდეთ იმ დღეს, იმ კონკრეტულ დღეს, ან იმ კვირაში. აღარ წახვალთ იმ კვირაში. წახვალთ სხვა დროს, ან სხვა თვეში. რაღაც აი ესე, ესეთნაირად გვეხმარება ჩვენ ტარო. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაფეთ და შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.